Կոգեսալմովիտ ես արիս կուրիերի թորմեծ է խալամբև սամթը գազաշվելի գագացնովտ։ Եմրոսապջոն Սապարլամիտո ասամբլեիս 24-ից ավորիս գանցխադեպս կարդուլի ոտցնովիստույս պասի առակուսասետի ե Սականգաշոցնովովի մոտի սակարդուլ ադար ումլեմից աչյոնեպս տուրո գորեմ զադեպա Մարդոլի պարտիան մոմովալի սապարլամիտո արջոնովիս մոպարույստույս։ Ամ տեկստիս ավտորի էրի կրոսի այս պակտից մնիշնոլովանիա Սագիտխտան դագավշուրեպիտ դիլիդան կետտեպա պոլիտիկ ուրիշապասեպեպիտ, ումցայի կամ դեսանամ ոպոզիթյուր պարտեպշի դա մարդոլ գունչի գագետաբուլ գանցխադեպեպս կագացնովդետ գետգութրամ սուլցոտ աղնիսցին, աղ արդես աղնիշնուլի արջոնովի դա մաս դա գորդաբիանսը արդաշորիսոմ միսի էպից։ Որից ալիա սակարտոլոշի ծխորով դա սխա ուծխուկ էղնից մոգալաք էպիս մզգալսատ մազսը շեղարե բոլիվար։ Ես առաջովոլ բրիվիք էղանը ամակ ի թավիսի տրադիցի էպիտադը թավիսի պլեպիսկեն ստրապեց։ Ուբրալոտ գամոտքան ազրի, իմետի ախալխի միվադախ մաս միսցեմ սրատգան էսիքնեպա իստորիուլի արջևնը բիրոմելից կադացխոտ սակարտոլոս մոմավալց, միսի այուկ է ադգիլ զիա, էութոս խոյլաց էվրի կեղնիդան, էվրոկավշի Հաչեղեպա իմ շեպասեպեպս ռոմլսաց ակետեպ եմ պոլիտիկ ուր պարտեպշի, խելիսուպրոպիս ապոնենտեպ է ամբոբերոմ է սարի սակմալուդում կացրի գզավնիլի, իրաց մատիտքմիտ մողոդնելի առարիս գարդա ամիստա ուսուամ իմպակցացրով, իսին արձերտ ոպոզիցյուր պարտիաս առուջեր են խաս, իսին ուջեր են կարտոյել է խաղկիս ուրխև նեպաս, դաբրումդես իմ գզազեր ռոմը գզազետ սավուկունեղպիս կարմովովաշի մի դիորդան։ Արջև նեպամ դե միտում էս ձալի են իշվիատիր, դես խո արջևանի կարտուղ խելի սուպլեպաս արեք նեպա, ու առա միս դիոս իմ գավտխիլեպաս ռոմանի ծամ գանցխադեպաշի է կատմուցել։ Հաչեղեպա իմ շապասեպեպս ռոմելից կետտեպաս ախելի սուպրովով արդիաշի մարդվոլ գունչի ամբոբենրով մես առարիս օպիցիալ ուրի դոկումենտի, ատգան մաս Եվրոպի Սապջոս Սապարլամետ ու ասամբլեիս 1924-ի չյունեպսերաց մատիտքմի տարիս մի ուղեպելի։ Ասես էգրեց ոտեպուլի գանցխատեպա, ուզդահոտխից էյուրիս մի էխել մոցարիլի գանցխատեպա, դա պիրդապեր մի տեպուլի արիսրով, խոլդես ուզդահոտխից էյուրի արիս ամգանցխատեպաս պասկուզգեպելիս գանցխատեպա սաուցրատ գավս չիչ է Վաշածիս գանցխատեպաս դա առակստուշտոլովա, չիչ է Վաշած է պատամանջգալած է դազգեպոտն են դա այս ադամիանեպի կաղակետեպն են գանցխատեպաս, դու սամցուխարոտիս 28-ի ծևրի ռոմամաց խելի մո
ჩვენი ქვეყნაში და საქმეებში და განსაკუთრებით ცდილობა რომ ზეგავლენა მოახდინონ წინა საარჩევნო პერიოდში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე. კატეგორიულად მიუღებელია, ეს ყველაფერი აკრძალულია ნებისმიერი ქვეყნის კანონმდებლობით. სასიხარულოდ მხოლოდ 24-25 დეპუტატი აწერს ხელს და ამას სათავეში უდგას ესტონელი დეპუტატი, რომელიც 2008 წლებში იყო სააკაშვილის მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში და რაც ურჩია დღეს ამას ვიმკით 612 დეპუტატია პასეში და სადამკვირვებლო მისიის არცერთი წარმომადგენელი ამას ამ განცხადებას ხელს არ აწერს, თუმცა არასასიამოვნო ფაქტია რასაკვირველია, მაგრამ კიდევ ერთხელ მიუთითებს რამდენად მოღალატეობრივი რესურსი არის ამოქმედებული და ცოცხლობს იმ კონკრეტულ ადამიანებში, რომელიც ამის უკან დგანან და ყველაზე მეტად სამწუხაროა არა ესტონელი დეპუტატის ეს მავნებლური ინიციატივა, არამედ ის, რომ ამის უკან დგანან ქართველები, ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც ემტერებიან საქართველოს. ეს არის შეთქმულება საქართველოს წინააღმდეგ და ამ შეთქმულებაში ჩათრეულიყო ზოგიერთი უცხოელი აქტორი. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წევრთა განცხადება გუშინ გავრცელდა, მას ასამბლეის 612 წევრის ნაცვლად ხელს 24 დეპუტატი აწერს. მადლობა, სალომე უერთაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართულ მოწონებამ აჩვენა მტკიცე ერთგულება დემოკრატიული პროცესის სტაბილურობისადმი და მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო საზოგადოება მხარი დაუჭიროს ამ ძალისხმევას. ამის შესახებ ესპანეთის მართლობის კოორდინაციის და გამოყენებითი ეკონომიკის ინსტიტუტი წერს. ტექსტში აღნიშნულია, რომ საქართველოს პოლიტიკური სტაბილურობა გადამწყვეტი ფაქტორია არა მხოლოდ კავკასიის რეგიონის უსაფრთხოებისა და განვითარებისთვის, არამედ ევროკავშირისთვისაც. სტატიაში აღნიშნულია, რომ სულ უფრო რთულ გეოპოლიტიკურ გარემოში დემოკრატიის კონსოლიდაცია საქართველოში უაღრესად მნიშვნელოვანი საკითხი გახდა. ესპანური ანალიტიკური ცენტრი სტატიაში განიხილავს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს, აღნიშნავს, რომ არჩევნები უდავოდ გადამწყვეტი მომენტი იქნება საქართველოს პოლიტიკური მომავლისთვის. ქართულმა ოცნებამ აჩვენა მტკიცე ერთგულება დემოკრატიული პროცესის სტაბილურობისა და მთლიანობისადმი და მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო საზოგადოება მხარი დაუჭიროს ამ ძალისხმევას, რათა არჩევნები ჩატარდეს მშვიდობის, გამჭვირვალობისა და თავისუფლების გარემოში, სადაც სუვერენული ხალხი გამოხატავს საკუთარ აზრს გარე ჩარევების გარეშე. საქართველოს პოლიტიკური სტაბილურობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია კავკასიის და შესაბამისად ევროკავშირის უსაფრთხოებისთვის. ქართული ოცნების მთავრობამ აჩვენა მტკიცე ერთგულება დემოკრატიული ღირებულებებისა და ევროპული ინტეგრაციის მიმართ და რეგიონში საიმედო პარტნიორია. ამ გადამწყვეტ მომენტში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების გახსნა არა მხოლოდ ქვეყნის მიღწევების აღიარება იქნება, არამედ მკაფიო გზავნილიც იქნება სამეზობლოში სტაბილურობისა და დემოკრატიის მიმართ ევროკავშირის ერთგულების შესახებ. საქართველოს მხარდაჭერა ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე არა მხოლოდ ინვესტიციაა რეგიონის მომავალში, არამედ ევროპის კოლექტიურ უსაფრთხოებაშიც. ქართული ოცნების მთავრობის ხელმძღვანელობით საქართველო გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისკენ და აიღო ვალდებულებების სტაბილურობისა და დემოკრატიული ღირებულებების კუთხით, რაც ფუნდამენტურია როგორც საქართველოსთვის, ასევე ევროკავშირისთვის. საქართველომ დაამტკიცა, რომ ის საიმედო მოკავშირეა ევროპისთვის. მისი როგორც სტრატეგიული პარტნიორის როლი რეგიონული უსაფრთხოების ინიციატივებში და მისი ევროპულ ღირებულებებთან შესაბამისობა ხაზს უსვამს ქართული ოცნების ერთგულებას მშვიდობისა და სტაბილურობის მიმართ. ოპოზიციურ პარტიებს საკმაოდ განსხვავებული მახასიათებლები და ხედვები აქვთ, მემათ ვთავაზობ ტექნიკური მთავრობა შექმნან. ამის შესახებ სალომე ზურაბიშვილმა ევრონიუსთან ინტერვიუში განაცხადა, მას დაუსვეს კითხვა, იქნება თუ არა არჩევნების შემდეგ ინსტიტუციური როლი მთავრობის შემადგენლობაში. მისგან დაინტერესდნენ, აქვს თუ არა წარმოდგენა იმაზე, თუ როგორ უნდა შექმნას კოალიცია საკმაოდ ფრაგმენტულ ოპოზიციასთან. ტექნიკური მთავრობა და არჩევნებიდან ერთ წელში ხელახალი კენჭისყრის დანიშვნა სალომე ზურაბიშვილის მიერ წარდგენილი ქარტიის პირობაა, რას ფიქრობს ოპოზიცია დათქმა რომელსაც ნაწილმა ხელი უკვე მოაწერა. პოლიტიკურ შეფასებებს ლელა ჯავახიშვილი გაგაცნობთ. ლელა, პირდაპირ ეთერში ხარ. კოალიციის შექმნა რომ სირთულეს წარმოადგენს, ამას თავად სალომე ზურაბიშვილიც აღიარებს და ამბობს, რომ სწორედ ამიტომ სთავაზობს პარტიებს ტექნიკური მთავრობის ფორმირებას ერთი წლით, რომლის შემდეგაც დოკუმენტის მიხედვით უნდა ჩატარდეს რიგგარეშე არჩევნები, რა საჭირო ახალი არჩევნები თუ კი ოპოზიცია იმარჯვებს. ეს კითხვა აქვს თავად ქარტიაზე ხელმომწერებსაც, მათ შორის გიორგი გახარიას პარტიას, რომელმაც დოკუმენტს სულ ბოლოს მოაწერა ხელი და ეს პოლიტიკური კომპრომისი დახსნა ნაციონალ
ნაციონალურ მოძრაობაში ასევე საუბრობენ იმაზე, რომ პარტიებს შორის არის განსხვავებული ხედვები და დღეს ისიც თქვეს, რომ მათ არჩევნებამდე სამი კვირით ადრე არ უფიქრიათ, როგორ უნდა მოხდეს ტექნიკური მთავრობის ფორმირება. დაჯეროთ ხელმოწერის შემდეგაც ვადასტურებთ, რომ ჩანაწერი, რომელიც უკავშირდება ერთ წელიწადში რიგ გარეშე არჩევნების ჩატარებას, ეს ჩანაწერი ჩვენთვის როგორც ადრე ახლაც რჩება ბუნდოვანად და ამისი საჭიროების დადასტურება და ახსნა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ისეთი რომ ჩვენთვის გასაგები იყოს და მისაღები იყოს არ მოგვისმენია. ქართული პარტიის მთავარ მიზანი იყო მაქსიმალურად შევიწროვებულიყო ოპოზიციის განსხვავებულობაზე საუბარი და შევთანხმებულიყავთ იმაზე, რაც ჩვენს ხალხს და ჩვენს ამომრჩევლს ამ წუთას ყველაზე მეტად ჭირდება. ამ წუთის მდგომარეობით ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაში ნაკლებ ყურადღებას უთმობთ მომავალი მთავრობის ფორმირების პროცესს. 26 ოქტომბერს ჩვენ ვიზეიმებთ გამარჯვებას და ქვეყანაში მოხდება ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება. ამის შემდეგ უკვე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, მათ შორის ტექნიკური მთავრობის საკითხთან დაკავშირებით. საზოგადოება სურს სტაბილურობა, სალომე ზურაბიშვილი და ოპოზიცია კი მათ სთავაზობს ქაოსს, ასეთია მართველი გუნდის შეფასება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიციური პარტიები, რომლებიც ვერ ყალიბდებიან და ვერ ახლოვებენ პოზიციებს იგივე ტექნიკურ მთავრობასთან დაკავშირებით, მათ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო მოაწერეს ხელი დოკუმენტს, როგორც მართულ პარტიაში ამბობენ, რომ ამით გარე მითითება შეესრულებინათ. ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ქარტია ამხილა თვითონ პრეზიდენტმაც, პრეზიდენტად წოდებულმა სალომე ზურაბიშვილმაც და ფაქტი არის, რომ ეს არის მხოლოდ ომის და გარედან დავალების შესრულების ქარტია და გაიდლაინი, სადაც პირდაპირ წერია, რომ უცხო ძალების და უცხოელი პარტნიორების მართულმა ძალებმა ერთად უნდა შეკრან კავშირი უხევი და ამ უხევი კავშირის შემდეგ თურმე უნდა მართონ ჩვენი ქვეყანა, მაგრამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას არ შეუძლია რომ სიაზეს კი შეთანხმდნენ და წარმოვიდგინეთ რომ ისინი შეძლებენ რომ კოლექტიურ მთავრობაზე შეთანხმდნენ. ამ პარტიებს არ შეუძლიათ რომ შეთანხმდნენ რიგის ნომერზე პარტიულ სიაში და ვინმე აქვს ილუზია რომ ისინი გაიყოფენ მაგალითად მინისტრთა პორტფელებს, მაგალითად გაიყოფენ პარლამენტში თანამდებობებს, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამორიცხული არის, მაგრამ ეხლა დაავალეს და ეხლა უნდა შეასრულონ. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ამ ქარტიას, იმ ფურცლის ფასიც კი არის, რომელ ფურცელზეც არის დაწერილი ეს ქარტია და განსაკუთრებით ის შინაარსი, რაც ქარტიაში წერია, პირდაპირ მნიშვნელობით ეწინააღმდეგება ნებისმიერ დემოკრატიულ საფუძველს. ტექნიკური მთავრობა არის სტაბილური გარდამავალი ფორმულა კოალიციური მთავრობის შექმნისთვის, ასეთია თავად სალომე ზურაბიშვილის პოზიცია, რომელიც მან ერთ-ერთ ინტერვიუში გაახმოვანა. მის ქარტიას კი ყველა ოპოზიციურ პარტიას არ აქვს ხელი მოწერილი. მადლობა, ლელა ჯავახიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა მინისტრმა საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით ბრძანება გამოსცა. დოკუმენტის თანახმად, პოლიციის დეპარტამენტების სამოქმედო ტერიტორიებზე შეიქმნება ტერიტორიული ჯგუფები, რომლებიც პასუხისგებელი იქნებიან სამართალ დარღვევების გამოვლენასა და პრევენციაზე. ბრძანება პოლიციელებს ავალდებულებს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაიცვას პოლიტიკური ნეიტრალობის პრინციპი. დაუშვებელია სამართალ დამცველის ქმედება პირდაპირ ან არაპირდაპირ იყოს მიმართული რომელიმე პოლიტიკური პარტიის საწინააღმდეგოდ ან მხარდასაჭერად, ვკითხულობთ მინისტრის ბრძანებაში. საარჩევნო კომპასი საქართველო 2024 პროექტის პრეზენტაცია ამ წუთებშიც გრძელდება. ეს არის ერთგვარი მგზავრკვლევი მოსახლეობისთვის, არის ჩამონათვალი აუცილებელი კითხვების და აქვე სხვადასხვა პარტიის პასუხები. პირობითი პოლიტიკური რუკა ამომრჩევლოს საკუთარი თავის პოვნაში ეხმარება. პროექტის პრეზენტაციაზე სიტყვით ევროკავშირის, ამერიკის, გერმანიის ელჩები, ასევე საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის დირექტორი გამოვიდნენ. Really a pleasure to be here today with დიდი პატივია აქ ყოფნა ჩემს ევროპელ კოლეგებთან ერთად. ვიწყებთ პროგრამას საარჩევნო კომპასი საქართველოს. ბევრია საუბარი პოლიტიკურ კანდიდატებზე, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები არჩევნებზე არიან ამომრჩევლები. ეს პლატფორმა კი დაეხმარება ამომრჩევლებს გაიგონ, თუ რა პროგრამა აქვთ პარტიებს, დაეხმარება იმაშიც, რომ დარწმუნებული იყვნენ, რომ ხმის მიცემა არის ფარული, არჩევნები არის სამართლიანი და ნამდვილად იმ პარტიას აძლევენ ხმას, რომელიც წარმოადგენს ამომრჩევლის ნებას. In order to help. ეს პროგრამა დაეხმარება ქართულ ამომრჩევლებს გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი, თუ რომელ პარტიას დაუჭირონ მხარი არჩევნებზე. მიხარია, რომ ევროკავშირი ეხმარება ამ მიუკერძოებელ ვებზე დაფუძნებულ ხელსაწყოს. მოუწოდებ ყველა ქართველს და აფიქსირონ თავიანთი ხმა. არჩევანი თქვენზეა. თქვენს ხმას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს.
Սոպլեբանկես ռեյտինգշի բիզնեսիստույս մզավոբա սակրտուլում մեսամ է պոզիցիասի կավեպս կոյղանա պիրոլ Սամուլշյաս Սինգապորդան դա էստոնետան էրթատ։ Սոպլեբանկվոմ Սոպլեոս որմուծ դահատի կոյղանա շիապասա աղնիշնույ Ամ մի մարդուլ է բիտ կիտե էրտխլ դաստուր դեպարով սակարտուելով ռոգորդ ծայնույությու ասեղ բիզնես կլիմատի թարիս մի ուզիտուելի ռոգորդ ծայրտաշորիսով ասեղ է ադգիլոբրիվի ինվեստոր է բիստույց։ Իսրայել մղամիտ բեիրուծ դա արդղաս համիզնեղով հաշեմ սապի ադ դինի ռոմելից առաբուլի մեդիա սաշոլով էվիս ինպորմացի էիտ հեզբոլով, գեներալ ուրմ դիունետ այրջի օրգանիսացիս կիներիս ասան նասրալած մկուլելով բիշամդեք։ Հալշի սատես չեն ախլային ոպեմի դարոգորյա բոլոց նովեմի սավումար մոգմենտ է բեպսակ։ Իսրայելշի անդրոյստույս արիս սինշույդ է, կոյխնիս չրդիլու էտ նացիլշիմ դեպարե կալակ է բիզգան գանսխովիտ, մտելի գամիս գան մոլովաշի գուշին թելավյուշի արգամուցխադեպուլ արձերտխել գանգաշի դեր, ոգործ գիտխայր ուբանի ամուբանշի իղո գանտավուսեպուլի իսրայելիս, օպիցիալուրի իսրայելիս ծնոբիտը իմ խոպեպոդա նասրալաս բիձաշվիլի, այս արիս հեշեմ սապի էդ դինի, ռոմելից նասրալաս մեմ կույդրետ մի իչնեոտադա, հեզբոլաս մոմավալի լիդերիս, ռատ չայխ էբա բեիրուտ չարսեպուլ վիտարեբա, սակմայոդ մձի մեղամ է իղո բեիրուտի սամխրետնացիլչիս, որետ դա հիես ուբնիս մացխորեպլեպս իսրայելի գուշին դիլիդան մողուծ Արսեբովս խորեբ արոմ էլ սունդայից խորը, մագրամ ամաս վերախերխեմ, թիտքոս ծոցխալի խար, մագրամ ամավ դրողլատ արձխար ծոցխալի, ծոցխլեպի վարդ, մագրամ արվիցիտ, ռամդեն խաս կագրձել դեպա ասել, արվիցիտ ռոդիս տավգեց է մարակետ էբի չենան չենս ոջախեպս, լիբանշի ախլ ուսապտխոտ խոպնան ուելազեր թուլի ամոցանը ասել. Հատքմանդա գոյշինի արատգան խոյլապերի սաշիշատ գամոյի ուրեբա վերվի ձինեպ շպոտավ, ռատգան գոնյարոմ շեսածլուա սարակետո իերիշի դայից խոսամիտոմ, գամով դիվարդ սախլեբի դանդավ ծտիլովտ էստքիվիլի գավակրութ։ Չվեն լիբանշի դիդի ռաոդենումիտ սամեդիցինոտ վիրտիս գագզանդաս գեգմոդիտ, թումցա էս չէ ուծլեպելի գաղթա բեիրութիս այրոպորտիս ստրուլի ճակետույս գամով, ճանդացույս սոպլի օրգանիսացիան մողծ ոդևս պարտնի օրևս, ուծնոբիա սայրտոտ ռոգոր գաղգձելեպ են պունքցիոնիրեպ աստու էսկալացիա գամծուալդա։ Մետիկոսաբի ուրդուլ ես պիրոբեպշի գասա ոցար սակմեսակ էթեպ են, պրակտիկուլատ թաուս ծիրավ են։ Հոլոտ բոլո 88
Хамит Витареба критикули и хвасеве оккупиребул дасавлет санапирозе, садац Исраил магана хорцела сахаеро дартхмеби ертерт калакзе, рогорца палестинис чандачи саминистроши уцкебиан, шедегат дагупули арис 19 адамяни, официалур сахалши ки ацхадебен ром мати самизне иго хамасис рамденими саметауро штабис рамденими мебрзоли да, рогорц сахалши амбобен матма самизнебма оккупиребул дасавлет санапирос территориазе мизанс миахция, раче хеба официалур ганцхадебс джерджеробит Исраилис мхридан арцерт официалур пирс ганцхадеба аргаукетебия Иранис сапасухтан дакавширебит ромелсац элудебиан Исраилис мокалакеби, чуен вицит ром ак арис садгесасаулу дгеби да соред ам дгебис дасрулебис шемдег савараудод официалури Тел-Авиви гаакетебс ганцхадебас да миигебс савараудод чесабамис зомебсац ту рогор апирепс ром Иранс упасухос, раче хеба Иранс цотахнис цин цнобили гахта ром Либанис дедакалакши Бейрутчи Иранис сагарео сакмета министри чавида делегация сан эртад да ту урагадац хватилебс миигебс иранули мхарец Либантан молапаракебис шемдег эс укве савараудод дгис ганмавлобаши гвецодинеба. Мадлоба Исраэли дампир дапир атерши. Лика Алялишвили саубровда чему коллегам болотснобеби гагуацно рахтеба ахлу агмусаулечи. Узгоди саумари мокмедобеби Украинаши Черниговис олкши Русатис тавдасма сами адамияни сицоцхла им схорбла мачорис эрти баушуя. Информация с Украинис шинага сагмуда самминистру аурцелебс. Касулгаме сокупатма Украинис тхутмети регионис мимартулеби сахаро иеришеби гана хорцела. Ас хути саубзоло дрониден сахаро тавдацу системам самуздда траметис гане итралебашецло. Саумари мокмедобебис параллелурет Хаги сасамартлоши Украинам Русатис წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა კიევი ოკუპირებულ ყირიმში რუსეთის მიერ აშენებული ხიდის დემონტაჟს ეთხოვს, რაც უკრაინის მხარეს მტკიცებით საერთაშორისო საზღვაო მიმოსვლის კონვენციას არღვევს. Еврокомиссия Унгрец Евросасамартлоши учивис, Еврокавширис умаглеси агмасрулебели органо сарчелс, Луксембургис Европол сасамартлоши шейтанс, Орбанис мартвали партиис Пидесис инициативит националури суверенитетис дацвис шесахеб канони, гасули цлис декембрши миигес. Сва сакитхебтан эртад канони кардзалавс политикури партиебис уцхоуро дафинансебас да адгенс сисхли самартлис санкциебс даргвоебиствис. Канони ითვალისწინებს суверенитетис дацвис специалури самтаробо департаментис шеквнас, ромелиц мониторингс гауцавс политиказе савараудо гарега Орбанис мухреби ацхадебе ром канони ауцилебели иго эровнули суверенитетис дасацаод. Оппонентеби ки миичнеба ром канони хелисуфлебам политикури оппонентебис ганадгурабис мизнит миига. Исав сакартвело ღამის კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დაკავებულებს ახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ 15-მე პირს ედავებიან თაღლითობას, გამოძალოს და ძალადობას, რაც 10 წლამდე თავისუფლების ახკვეთას ითვალისწინებს. საუბარია დანაშაულებრივ სქემაზე, რომლის მიხედვით მენეჯერები და მიმტანები დაწესებულებაში შესულ ტურისტებს მომსახურებისთვის რეალურისგან გაცილებით ძვირს ახდევინებდნენ, ხშირ შემთხვევაში 10 ჯერ მეტსაც კი. გამოძიების ცნობით სულ 11 მოქალაქის 21,000 ლარზე მეტი მიითვისეს, 5 შემთხვევაში კი იყო ძალადობის фактабиц. Сасамართლო იმსჯელა ახკვეთის ღონისძიების გამოყენების თაობაზე და ყველა ბრალდებულის მიმართ გამოიყენა ახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა, თუმცა დაცვის მხარეს ჰქონდა განსხვავებული პოზიცია, ანუ შუამდგომლობდით გირაოს გამოყენებას. Конкретულად ჩემი დაცვის ქვეშ ყოფთან მიმართებით არ არსებობდა ყველაზე მკაცრი ახკვეთის ღონისძიების პატიმრობის გამოყენების საფუძველი, იქიდან გამომდინარე, რომ არ გახლავთ სასამართლოები, ეს იყო მისთვის პირველი შემთხვევა, ასევე კვალიფიკაციის ნაწილშიც არ ვეთანხმებით ბრალდების მხარეს, თუმცა გამოძიება გრძელდება. Ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის პოზიცია მე გამოვხატე და ის არის უდანაშაულო ამ ეტაპზე. ბრალდების მხარემ და სასამართლომ წარმოდგენილი დასაბუთებული ვარაუდის დონეზე მიიღო საკმარისად ჩათვალა ის მტკიცებულებები, რომ ვიდრე გამოძიება მიმდინარეობს, ისინი ახკვეთის ღონისძიება, რომელიც გამოიყენებული იქნა მათ მიმართ, ყველა ბრალდებულის მიმართებაში, იყო პატიმრობა და ის დააკმაყოფილა. სასამართლომ დააკმაყოფილა ბრალდების მხარის შუამდგომლობა და გაიზიარა ყველა ის საპროცესო საფუძველი, რასაც ეყრდნობოდა დასაბუთება ახკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე, არსებობდა როგორც მიმალვის, ასევე ახალი დანაშაულის ჩადენის და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხე. საქმეში არსებობდა ასეულობით მტკიცებულებები, რომლებიც 15-ვე პირის მიმართ ადასტურებდა წარდგენილ ბრალდებას, რომ ნამდვილად მიმდინარეობდა ტურისტების თანხის თაღლითური დაუფლება.
Cartulet Snobets in a Sarchuna Company is Gana Grzob Sadgil of Rimus Aklova, Samjurat Bakis Major Tardabut at the Sacramento Stanch Tomarida, Cartulet Snobis Delegati Shaftonet, Anahilas Koranisha Savulivita, Savulgamuts, Ovis, Sovres, Uzdex October, Sarchonovis Mishnolopas. Zalian Dade Bitida, Zalian Kargi, Shehuedra Konda, Mosaklova, Stan Movis, Minet Mati. Պատարպատարա իս պրոբլեմը բերած դարչենիլիակ, իդևերտխել մի վիղետ մոսախլեովիս գան, իսպ ասուխիրո չու են կեղանաշի թավարի արիս մշույդովա։ Չու են մագձելիպ թակտի ուր շեխոդրեպս չու ենի ռայունիս մոսախլեովաստան, կայլա Octombers, Cartulio, Snevis, Camarjubit, Lasrul de Ba, Chen Visa Ubret, Tagan, Wihilet, Tres, Chesperanashi, Arsebuli Vitareba, Shidoba, Es Aris, Cartulio, Snevis, Mogevis, Shemtrovashi, Garanti. Շեխոդրագայի մարդամ թացմենդիս ռայոնշից ադգլովրույ խելուսուպլովիս արմումատ գելաբի մոսախլովը շեխնենդա իսա ուբրեստուր ամդերետ մնուշնողովանի ամատի չարտուլովա արջոնեպշի։ Շեխտիտ մոսախլովաս իսա ուբրետանու Da ura dreva gama makulet shudo bazer romelit. Kritikula dmishnelovani ari. Shu endikoq nestuis rats guachu nebs. Esetu koat rats guachu nebs. Tanar shu endikoq nebshi rakteba tunda zakhlo agbo saulet chida shu endikoqda peri unda sachu endu tunda gavita visho. Esetu koat shora analizi gavo kato. Shu endikla shayxti sol lakshi. Shu end amurcheves mokalla kevs roze sazis visa ubret rat kona politikur sakit kevs. Stabiluro ba shudo ba vekris ganuitare ba ruari amadami ane bishel shida. Հատքվանա խարդաչերա, չիրդեպա, չույն ուզդայքս օգտոմերս ու ալա մովիդենը կարտուլոցնեմաս դավուչիրոմ խարի։ Կարտուլեց նմար հիգիոն էպ շիմ խարդամ ճերխոնի զեպեպս մարդավուս ծնովադի սախեպի ամջերը ծագարը ջոշի Umnishnelovanesia, Nebismir, Adamianistus, Chueni Quernistus, Shvidova, Mitorum Shvidovis Garesha, Quella Pericargas, Azas, Mitorum Shvidova Aris, Upirveles Oblisa, Imisatus from Chueni Querana, Galvitardes, Gadsliardes, Gabs in this, Quartianeps Tavarik Zamili, Chuen Guinda, Chueso Jahevsh. Սամ շոբլոշի, շվիտովա, կետիլ խեովադա հիրսեմի չեսուա Եվրոպուլ ոջախշի, հիրսեմա արիս ծորետիս, նասաց ոդիտ գան, դիցանդնեն դա ուտխու դեմոցնեն, չու են իծ ինապրեմի, դա ես արիս հած գայրթիան Հարյադ ամես միսես գզավնի լեպին, դա ձալիան մոմցոս ես գոմարևը։ Ովադիտ գեմադել խոլիսի բրծեմ խարձուջ էր կարտուլ ոցնեպաս։ Չեմ թյուս միսաղեպի է, շիտովա չեմ թյուս ձալիան միշունելովանի։ Մարդոլի բարդայիս մխարդամ ճարեխոնի զեպագայի մարդան ինոց մինդաշեց, մաղորովլիս երաշե սովո բետիա թեմուր թատարաշուլի պանչ ոդաջ գուպի բանից արդնես են դանիս մոտոս ախելուս պլովո գունդես մխարդամ ճարեք զամնի լավե Սպորտես համինիստրոմ նինոց մենդիս սախալ կալակիս ասպինձի սախալ ծիխի սադիգենիս դա բորջոմիս մունիցիպալիտետաբիս սպորտ ուլ դացասաբուլավեպս ինույնտարի դա եկիպերը բագադասցա գասուլ ծալ սուծղաբամ ուծդախութ
Туризм да спорти сам министрот, а мате би тахурцелевс упредседентот проект ромелиц гулисмовс, магантиан муниципалитетот биствис спортул инвентари сада екипире бизгада цемас регионе би каниснинен цуаве дефицит сам мимартулевит. Ჩვენი იმედი გვაქვს, რომ თანამედროვე სტანდარტის ინვენტარი ხელშეუწყობს ხარისხიან ვარჯიშებს, წვრთნებს და დარწმუნებული ვარ, რომ მოქმედი სპორტსმენები კიდევ უფრო გაუმჯობესებენ მიღწეულ შედეგებს. კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ჩამოგვიტანა სპორტული ინვენტარი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების ინტერესია, რომ რეგიონში ჯანსაღი ცხოვრება, ასევე სპორტული ცხოვრება გაძლიერდეს და განვითარდეს. დღეს ჩამოვიარეთ ძალიან ბევრ რეგიონებში და დაიგდა ეს ინვენტარი, რომელიც არის საჭირო, ძალიან საჭიროებას წარმოადგენს სპორტის და სპორტისთვის და თვითონ ჯანსაღი ცხოვრებისთვის. ინვენტარი ძალიან საჭიროა ზოგადად სპორტსმენებისთვის, ძალიან დაგვეხმარება ყველაფერში, აქამდე მსგავსი ინვენტარი არ გქონია და ძალიან ხელშეუწყობს არა მარტო ძიუდოს, არამედ სხვა სპორტსმენებს განვითარებაში. მშვიდობის დარგში ნობელის პრემიაზე წელს 286 კანდიდატია წარდგენილი, მათ შორის აგაეროს ლტოლუთა უმაღლესი კომისარიატი პაპი ფრანცისკე და ბრიტანელი ტელეწამყვანი დეივიდ ეთენბორო. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს, სააგენტომ ექსპერტთა აზრის კვლევა ჩაატარა, რომლითაც დგინდება, რომ წელს მშვიდობის დარგის ჯილდოს ფავორიტებად ასევე გაეროს გენერალურ მდივანს ანტონიო გუტიერეში, გაეროს მართლმსაჯულების სასამართლოს და გაეროს პალესტინელ დევნილთა დახმარების სააგენტოს ასახელებენ. ექსპერტთა მოსაზრებით ზელენსკი ჯილდოს ვერ მოიპოვებს, იმიტომ რომ ომში მყოფ ქვეყანას ხელმძღვანელობს, წერს როიტერი. ნობელის პრემიის ლაურეატებს 7-დან 14 ოქტომბრამდე გამოაცხადებენ. გასულ წელს მშვიდობის დარგში პრემია ირანელ უფლებადამცველს ნარგეს მუჰამადის გადაეცა. ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში 2 საათზე, იქამდე დღის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავ ორიჯიზე. ეთერს კი განაგრძობს გადაცემა შუადღე.